გვინდათ ვთქვა, რომ არა, იცი, მე ვარ დამოუკიდებელი ჩემი წინა თაობისგან, რატომ მას კომკავშირელს უწოდებენ ხოლმე? ან ამ დროს კომკავშირელი ყოველთვის ასლი არის თავისი პარტიული მამისა. მაგრამ ლიკა, მე მინდა ირაკლის მიმართოთ, რომ ირაკლის მიკითხეს და ირაკლიმ უპასუხოს, ებრძოდი თუ არა შენს წინა თაობებს. მე ვებრძოდი, რა თქმა უნდა, მაგრამ საერთოდ ბრძოლას რა აზრი აქვს ბრძოლას? მე მგონი ესეთი ტიპის შეკითხვა იყო და ეს იგივე დაახლოებით თქვენ მე მკითხოთ, რა აზრი აქვს სექსს? აი ზუსტად ისეთი მნიშვნელობა აქვს ბრძოლას, როგორიც სექსს. ეს არის განაყოფიერებისთვის აუცილებელი, თქვენი სულიერი განაყოფიერებისთვის, რომ დაიბადოს რაღაც ახალი და წარმოიშვას თანამედროვე კულტურა. ბრძოლის გარეშე არაფერი არ ხდება აბსოლუტურად. ეს იგივეა, ეს ზომიერი აგრესია, სწორედ რომ ლაპარაკობდი, ეს ზომიერი აგრესია საჭიროა განაყოფიერებისათვის აუცილებლად, იმიტომ სექსუალური აქტი თვითონ აგრესია რაღაც დონეზე. ამიტომ ჩვენ არასოდეს არ უნდა გამოვრიცხოთ ეს და უფრო გლობალურად უნდა შევხედოთ ამას. ისტორია როგორც სექსუალური აქტი. ასე რომ ისმის.